ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საქართველოს ზაოსნობის ფედერაციის ერთობლივი ინიციატივით ზუგდიდის სპორტკომპლექსი უკვე მეორე წელია მასპინძლობს საქართველოს ჩემპიონატ ზაოსნობაში 2012. ჩემპიონატში სულ 12 გუნდი მონაწილეობს, გუნდები საქართველოს თითქმის ყველა რეგიონებიდან არიან წარმოდგენილი. ზუგდიდში მეორე ტარდება საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ზაოსნობაში. ეს შეჯიბრება მიზნად ისახავს წინა ოლიმპიურ თამაშებს, ზაფხულის ოლიმპიურ თამაშები, როგორც მოგეხსენებათ, ტარდება ლონდონში და აქ გამარჯვებული შეირჩევა და სამი საუკეთესო ზალოსანი მონაწილეობას იღებს ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებში. საქართველოს ჩემპიონატ ზალოსნობაში უმრავი მაყურებელი ესწრება, ასევე ჩემპიონატს თვალსადენებენ ქართველი სპორტსმენები და ოლიმპიური ჩემპიონები. თავი მოუყარეთ ამ შეჯიბრზე მარკეტ ინგლისელებს, რომელიც რეიტინგში მაღლა იყო, ვინაიდან უფრო მეტი პროფესიონალიზმი ყოფილიყო, უფრო მეტი სილამაზე ყოფილიყო ჩემპიონატისათვის. ფიქრობ, რომ მარკეტ ინგლისელებს ჩატარდება ეს ჩემპიონატი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოჩნდება, რომელიც უახლოეს შეკრებიდან მიიღებს მონაწილეობას ეროვნულ ნაკრების გუნდში. ჩემპიონატის მნიშვნელობაზე ისაუბრეს ასევე ჩემპიონატის მონაწილეებმა, რომლებიც საკუთარი ძალების დემონსტრირებას პუბლიკის წინაშე ცდილობენ. ქვეყნის პირველობა ყოველთვის მნიშვნელოვანი შეჯიბრია ყველა სპორტსმენისათვის, მით უმეტეს ახლა ოლიმპიადის წინ და თითქმის ორი თვე არის დარჩენილი და ძალიან მნიშვნელოვანი სტარტი იქნება, როგორც ჩვენ ძალებში გასარკვევად და რაღაც წინა ეტაპი იქნება ოლიმპიადის მზადებაში და ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირია, როგორც ჩვენთვის, ასევე ყველა აქ მოსული სპორტსმენისათვის. ტრადიციულად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ სპეციალური პრიზები, თასები და მედლები დააწესა, რომელიც ჩემპიონატის დასასრულს გამარჯვებულებს სიმბოლურად გადაეცემათ.